შემდეგი თავი გახლავთ უკვე რიცხობრივი დიაგრამების რედაქტირება. ჩვენ წინა თავში მოვახდინეთ IM ჩარტის ჩასმა, მოდით ახლა მოვახდინოთ IM ჩარტზე სხვადასხვა მოქმედებები. მაგალითად, პირველი მოქმედებები იყოს დიზაინ მენიუსათვის. დიზაინ მენიუს პირველი ბრძანება გახლავთ change chart type, ანუ ტიპის შეცვლა. დავაწყებით მას და გამოდის ჩვენთვის უკვე კარგად ნაცნობი მენიუ. შეგვიძლია ავირჩიოთ და სხვა სხვა კატეგორიის ჩარტად ვაქციოთ ის. მაგალითად, ფაი კატეგორიის ჩარტად ავირჩიოთ ეს კატეგორია ფაის და დავაწყოთ OK ღილაკ. ზოგადად მინდა გითხრათ, რომ ეს შედეგი არ სწორი არ იქნება, იმიტომ რომ ჩვენ მივიღებთ გუდვილის მონაცემს, შაქარი, ფქვილი, მარილი, ზეთი და ღვინო და დაგვეკარგა სხვა მონაცემები. ანუ ესე იგი, ეს კატეგორია ფაისი, ანუ ეს კატეგორია ჩარტის ამ კონკრეტული ამოცანისათვის არ არის მისაღები. მხოლოდ გუდვილის მონაცემები რო გვაინტერესებდეს და უშოთ პროცენტულად რომელს უფრო მეტ წიდის, ამ შემთხვევაში გამოგვადგებოდა, მაგრამ სხვადასხვა იმ შემთხვევაში რა კონკრეტული ამოცანაც ჰქონდა, რა თქმა უნდა ეს ტიპი არ გვაწყობს. სწორედ ამიტომ უნდა სწორედ მოხდეს არჩევა ყოველთვის იმ ჩარტისა, რა ჩარტის ტიპსაც თქვენ აირჩევთ. მოდით ავირჩიე ისევ ეს და ანი ნახოთ მაგალითად 3D ჩარტი. ავირჩიოთ 3D ჩარტი. ოკეი და აი როგორც ხედავთ 3D ჩარტის გამოსახულება მივიღეთ ესეთი. ან მოდით ნახოთ სხვა კატეგორიის, აი ესეთი კატეგორიის და აი როგორც ხედავთ ასე ვიღებთ თითოეულ გამოსახულებას. შემდეგი საკითხი გახლავთ ბრძანებას save as template. თუმცა სანამ template შევინახავთ, რაღაც ფორმატირებები უნდა გავაკეთოთ. მე გავუსწრებ ცოტა მოვლენებს და გავაკეთებ სხვადასხვა ფორმატირებას. ასე მაგალითად მივცეთ ბრძანება ფორმატი shape-ი, მივცეთ stapilosphere-ი და უშოთ. და მივცეთ რაღაც აფილოსფერი, აი ფონი. კიდე დავუშვათ, ავირჩიოთ რომელიმე კონკრეტული ობიექტი და მივცეთ აი ესეთი სტილი, ანუ იყოს მხოლოდ კანტიანი. და თუ აი ეს აი ამისი ფონი შეგვიძლია შევცვალოთ მარჯვენა ღილაკით, format plot area. მაგალითად ავირჩიოთ პრაიმე სურათი, მივეცით ფაილი დაუშვათ, ავირჩიეთ აი ეს რომელიმე სურათი, close და როგორც ხედავთ მივიღეთ აი ესეთი, ნუ არანორმალური, მაგრამ ფორმატირებული ჩარტი. აი ამის save as a template ბრძანების მიცემის შედეგად შეგიძლიათ მიცეთ chart 1 წხრილი ერქმევა, template-ად შეინახება, save-ს დააწყებით და უკვე, როდესაც გენდომებათ ახალი ჩარტის ჩასმა, თუნდაც სრულიად ახალ დოკუმენტში, insert-ი, ჩარტი, template-ი და აი როგორც ხედავთ ეს თქვენი მიერ ანუ შექმნილი ჩარტი უკვე აქ გახლავთ. OK-ის დააწყებით და აი საოცარი ჩარტი ჩაჯდება და ანუ template-ის როლიც გასაგებია უკვე რატო უკვე როგორც გვაქვს. დავხურავ ამ ფაილს, არ მინდა შენახვა და Ctrl Z-ით დავუბრუნებ ამ ჩარტს ნორმალურ ფორმას. აი ესე. კარგით, ახლა მოდით ვდგები ისევ ჩარტზე და გადავდივარ დიზაინ მენიუში. დიზაინ მენიუში გვაქვს ბრძანება, რომელსაც ჰქვია Select Data. Select Data-ის შემთხვევაში ჩვენ ვირჩევთ ბრძანებას და გამოდის სწორედ ისევ Excel-ის ფაილი, სადაც არის მითითებული Excel-ური ჩანაწერით მისამართი და აქედან შეგიძლიათ მოახდინოთ თქვენ ჩვეულებრივ გაზრდა დიაპაზონის ან დაპატარება. Switch row და column-ების გადართვა გადმორთვის შემთხვევაში მივიღებთ სრულიად სხვა ტიპის charts. აი როგორი ჩარტი მივიღეთ მაგალითად. გვაქვს ჩარტი, რომლის შემთხვევაშიც გვაქვს შემდეგი რამ. კონდა აქამდე შაქარი, ფქვილი, მარილი, ზეთი, ღვინო და ეხა გვაქვს გუდვილი, პოპული, იოლი და პირიქით მათში რა ხდება შიგნით. მოდით ეხა შევუცვლი ჩარტის ტიპს, ავირჩევ სტანდარტულ მარტივ ჩარტის ტიპს და მივიღებ აი ესეთ გამოსახულებას. როგორც ხედავთ, თქვენ შეგიძლიათ მარტივად მოახდინოთ ჩარტის პარამეტრების გადათამაშება გუდვილის შემთხვევაში, პოპულის შემთხვევაში, იოლის და პირიქით შაქარი, ფქვილი, მარილი და ასე შემდეგ. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს გახლავთ Select Data ბრძანებაში, გამოდის პანჯარა, სადაც show switch row column-ი შეგიძლიათ მიუთითოთ. თუმცა ეს ბრძანება გარეთაც გვაქვს გამოტანილი, როგორც ხედავთ, აი აქ და შეგიძლიათ გადაათამაშოთ, ან ისე გახადოთ, ან ასე გახადოთ, როგორც თქვენ გნებავთ. რაც შეეხება
კიდევ ერთ ზანებას ეს გახლავთ edit data. უბრალოდ edit data-ის შემდეგ იხსნება Excel-ი, სადაც შეგიძლიათ მონაცემების ცვლილება შეიყვანოთ და მონაცემები დაფიქსირდება უკვე ახალ სვეტზე. აი, მინდა შეხედოთ, რომ ღვინო მაგალითად Goodwill-ში უცბად გაიზრდება 5-მდე და აი მონაცემი ავტომატურად შეივსება. დამხუროთ ახლა ეს ბანჯარა და გადავიდეთ შემდეგ ნაწილზე, რომელსაც ჰქვია chart-ის layout-ი. თქვენ შეგიძლიათ აირჩიოთ, აქამდე ქონდა ესეთი ფორმის, ხო? შეგიძლიათ აირჩიოთ სხვა კონკრეტული ლეიაუტები. მაგალითად ასეთი. ან ასეთი. მოკლედ ის ფორმატი, რომელიც თქვენთვის ყველაზე მეტად მისაღებია. მე დაუბრუნდები ისევ საწყის ვარიანტს და გადავალ შემდეგ ბზანებაზე, რომელსაც ქვია ჩარტის სტილი. ჩარტის სტილი შეგიძლიათ თქვენთვის სასურველი აარჩიოთ. შავ-თეთრი, ფერადი და ასე შემდეგ, რომელიც თქვენ გნებავთ ის. აირჩიეთ ზანება მაგალითად ესეთი და მივიღეთ აი ამ ტიპის ფორმატირებული ცხრილი. ამოვწურეთ ზანება chart tools-ის დიზაინი, გადავიდეთ ზანებაზე layout-ი. Layout-ში თქვენ შეგიძლიათ ამოირჩიოთ თითოეული კომპონენტი, chart-ის არეალი, chart title-ი, ჰორიზონტალი, legend-ები და ასე შემდეგ, ყველა ობიექტი სათითაოდ. მაგალითად, აირჩიოთ chart title. როგორც ხედავთ, მოინიშნა ეს ობიექტი. მისი ფორმატირებისათვის დააჭირეთ format selection-ი და ყველა ობიექტის ფორმატირებისათვის შეგიძლიათ ხოლმე გამოიძახოთ format selection-ი. ან გააკეთოთ იგივე მარჯვენა ღილაკის ზანებით format data series. და გამოდის იგივე მენიუ. ყველა მენიუს აქვს ფორმატირების დროს დამატებითი პანელი. Format selection-ში არის ზანება fill-ი და ასე შემდეგ ეს ზანებები, თუმცა ზოგიერთ მათგანს კიდევ დამატებით, აი მაგალითად series option-იც ერთვება გარდა ამ ფილებისა. და თითოეულ მათგანზე სხვადასხვა პარამეტრების დაყენება შესაძლებელი. ასევე ცხრილში შესაძლებელია სურათის ჩასმა, shape-ის ჩასმა და ასე შემდეგ. მაგალითად მოვნიშნეთ ობიექტი, მივეცით რომ იყოს აი ამ ფორმის მომხაზეთ ის და ჩაჯდა ჩვეულებრივ ობიექტად. შეგვიძლია მივცეთ behind და სამე დავსვათ. თუ გჭირდება მისი გამოყენება, რა თქმა უნდა. Ну, ამ შემთხვევაში ჩვენ არ გჭირდება, ესენი უკვე ნასწავლი გვაქვს draw table-ის და ასე შემდეგ. ეხლა შემდეგი ბზანება გახლავთ labels. მაგალითად label-ები ამ შემთხვევაში ჩართულია. შეგვიძლია მივცეთ none. აი none და არ ჩანს chart-ის title-ის label-ი. შეგვიძლია მივცეთ chart-ის title-ი და შეგვიძლია მივცეთ chart-ის title-ი ამ ფორმით, რომ ის ცალკე დარჩეს. რა თქმა უნდა, აქ შეგვიძლია სათაურიც ჩვენ თვითონ დავწეროთ. ასე მაგალითად, სათაური შეგვიძლია დავარქვათ, რომ იყოს მაღაზიები. აუშვათ, ნაც ისეთი იყოს. ეხა აქსისები, ანუ არის primary horizontal და primary vertical. მაგალითად horizontal-ი ავირჩიოთ და აი როგორც ხედავთ დაემატა. ქვემოთ მაგალითად შეგვიძლია აქ სახელი დავარქვათ პროდუქტები. ასევე აი ამ ექსისების გარდა არის ბზანებები, რომელსაც ქვია ვერტიკალურიც. მოდით ნახოთ აი ამ ტიპის ვერტიკალური, სადაც შეგვიძლია ჩავწეროთ რომ ეს გახლავთ ტონებში. ტონები. აი ესე. თუმცა ღვინო, ხო, ღვინოც არის ტონობით კი და ზეთიც. კარგი, შემდეგი ბზანება არის ლეჯენდა. ლეჯენდის არჩევის შემთხვევაში შეგიძლიათ აირჩიოთ show legend-ა მარჯვნივ, ანუ ეს show legend-ა ზემოთ, მარცხნივ, ქვემოთ, ან იქვე ზეთ ახლოს. ან შეხვიდეთ ზან more legend option-ში და აირჩიოთ legend option-ის სხვა დანარჩენი პარამეტრებიც. თუმცა აქ არაფერი არ მიგვესაქმება, უბრალოდ ვირჩევთ legend-ას, დავუშვათ შევცვალოთ და იყოს მარცხენა მხარეს. აი ესე. რაც შეეხება შემდეგ ბზანებას, შემდეგი ბზანება გახლავთ date label-ი. Date label-ში გვაქვს შემდეგი ფუნქცია, რომელსაც ჰქვია ცენტრი, ასევე insert end-ი, insert base-ი და outside end-ი. მოდით ავირჩიოთ ერთ-ერთი, მაგალითად ცენტრი. აი ცენტრში მივიღეთ აი ეს label-ები. თუმცა ამ ძალიან მნიშვნელოვანია date label-ის more date label option, იმიტომ რომ აი ამ ზანების გამოძახების დროს თქვენ შეგიძლიათ აირჩიოთ ზანებები
სერიის ნეიმი, კატეგორი ნეიმი და value name, value ბძანება. მაგალითად, ავირჩიოთ არა კატეგორი ნეიმი, არამედ სერიის ნეიმი. აი, გზად დაეწერა goodwill 3.5. გამოყოფა მათი ხდება მძიმით. შეგიძლია დაირჩიოთ space ან ახალი line, აი ესე. ასევე შეგიძლია კატეგორი ნეიმიც აირჩიოთ, თუ რომელი კატეგორია. ასეთი არჩევანის გაკეთება ზოგიერთი ცხრილის შემთხვევაში მისაღები. ანუ reset, მისცეთ reset label ტექსტი და ანუ ისინი ყველაფერი შეგიძლია გააქროთ და აბსოლუტურად აღარ იყოს და არ გამოჩნდება ეს შედეგები. ოდ ეს კონკრეტულად იმაზე, რომელზედაც ვიდექი, თუ ყველა მონიშნული იქნებოდა, ყველაზე ჩატარდებოდა. არის ასევე ადგილები, თუ სად განლაგდეს, ანუ მაგალითად ზემოთ, ქვემოთ, შუაში და ასე შემდეგ. არის ასევე ნამბერი, ფორმატირება შეგიძლიათ მისცეთ და Excel-ის სწავლის შემთხვევაში ამას უფრო კარგად მიხვდებით შემდგომ რა ფორმატირებებზია საუბარი. ფილ ფუნქციები, სადაც შეგიძლიათ უბრალოდ მისცეთ ძანებები, რომ სადაც მოხდება რაღაცა გრადიენტების ჩასხმა და ასე შემდეგ და ყველა ის ფუნქცია, რაც picture menu-ს აქვს და განხილული გვაქვს. კარგი, ამას ახლა მე წავშლი, ესეთი მონაცემი არ გვინდა, მივცეთ ნან და ვნახოთ data table. Data table შეიძლება იყოს ზუსტად ქვეშ ჩაწერილი, ან იყოს თავისი ფერების მითითებითაც. ამ შემთხვევაში ჩვენ უკვე legend-ი და შეგვიძლია საერთოდ გავთიშოთ, იმიტომ რომ გამოსახულებას ვიღებთ ესეც და პრინციპში შეგვიძლია აი ეს რიცხვითი მაჩვენებლების data label-იც გავთიშოთ. ამის გარდა გვაქვს ფუნქცია X-ის, ანუ ღერძები. ღერძები შეგვიძლია მაგალითად show-ს მაგივრად მივცეთ ნან და როგორც ხედავთ ღერძები გაქრა. მივცეთ დაუშვათ ბძანება show x-ის without labels. არ შვება. ერთი წუთით. წამით legend-ა ჩავრთო ისევ. Ну, ნახოთ, მაგალითად ამაში ნან არაფერი. Show left to right. აი, ესე იგი, შაქარი ზე ღვინო უნდა გადანაცვლდნენ. დიწუთით show left to right და show right to left. აი, როგორც ხედავთ, გადანაცვლდა მიმართულება ცხრილის. Without label ნიშნავს, რომ ქვემოთ სახელები არ ქონდეს და ისე გამოჩნდეს ცხრილი, თუმცა მე მგონი ყველაზე კარგი ვარიანტი გახლავთ აი ესეთი. ასევე არის ვერტიკალურადაც, სადაც შეგიძლიათ სხვადასხვა პარამეტრები აირჩიოთ, მაგალითად default axis show axis in thousands პარამეტრები, ანუ რიცხობრივი როგორი იყოს, in millions და აკონდით როგორ არის, ან საერთოდ არ იყოს. ან ჩვეულებრივი show default axis ჯობია, რაც არის რეალურად ის გამოვიტანოთ. Grid line-ი, სადაც შეგიძლიათ გამორთოთ შიგნით ხაზები ან დაუმატოთ პირიქით უფრო მეტი იყოს. ასევე შესაძლებელია სვეტების დამატებაც უფრო მეტია. აქვე არის ფუნქციები, მაგალითად ჰორიზონტალში more და more-ში შეგიძლიათ მისცეთ თითოულზე სხვა დანამატებითი ფუნქცია, ხაზის სისქე, სიგანე და ასე შემდეგ. მოკლედ, როგორც ხედავთ, ყველა ეს ობიექტი ცალ-ცალკე შეგიძლიათ დაარედაქტიროთ და გააკეთოთ. აქვე არის ძანება pilot area, ანუ AES phone-ი უკანა, chart-ის ვოლები და chart-ის floor-ი და 3D rotation-ები. იმ შემთხვევაში, თუ chart-ის ტიპია 3D და მოდით გავხადოთ chart-ის ტიპი 3D, ანუ აი ესეთი, okay. და აი ამ დროს უკვე როგორც ხედავთ, ეს ფუნქციები გააქტიურდა. შეგიძლიათ მისცეთ, რომ ჩანდეს ვოლი, ჩარტის ვოლი ან არ ჩანდეს. მოდით ნახოთ ვოლის ფუნქციებში. აი მაგალითად ავირჩიე ფუნქცია, აი ესეც გახლავთ ვოლი და მისი ფორმა შეგიძლიათ ანუ ცვლილებები შიგნით მოახდინოთ. ასევე არის ჩარტის ფლორიც. შეგიძლიათ ფერი მისცეთ რამე შეუცვალოთ ან 3D ეფექტით მოახდინოთ მათი, ასე ვთქვათ, ცვლილება, დატრიალება და ასე შემდეგ, როგორც თქვენ დაგჭირდებათ იმ მიმართულებით. ასევე არის ფორმატირება, სადაც თითოეული ობიექტის, მონიშნული ობიექტის ფორმატირება შეგიძლიათ მოახდინოთ ცხრილში. ესე მაგალითად აირჩიოთ ასეთი მსგავსის, მისცეთ როგორი კონდეს კანტი, როგორი ფერი კონდეს შიგნით დაუშვათ ჩასხმული, რა ეფექტი კონდეს მას დადებული
თუ ტექსტია, მაშინ ტექსტი მონიშნული Word Art-ის ფუნქციების შესრულდეს მასზე, position-ი უკვე დოკუმენტში სადგან თავსდეს. ამის გარდა აქვს grouping-ი, სიმაღლის ცვლილება, სიგანის ცვლილება და ასე შემდეგ. ყველა ეს პარამეტრი ფორმატირებიდან ჩვენთვის ნაცნობია. ვფიქრობ, ყველა საკითხი, რომელიც ასახსნელი გქონდა ამ თავში, გასაგებია. ძალზედ მარტივია ცხრილებთან, ჩარტებთან მუშაობა. თუ კარგად გავიგებთ და გავითავისებთ მის კონკრეტულ დანიშნულებას იმისათვის, თუ რა ტიპის მონაცემების დამუშავება გვჭირდება და როგორი ჩარტი მოგცემს იმ კონკრეტულ შედეგს, რაზეც მუშაობდით. გააჩეკმენით ჩარტები, მოიფიქრეთ მაგალითები და ივარჯიშეთ.